ჩამოვდივართ ეხა სიღნაღის დასათვალიერებლად. უგემრიელესი ვახშმის შემდეგ. ჩემ მეგობარს მე ვიცი, ძალიან გაუფარებ. ნახეთ რა ლამაზია ტასუნო სიღნაღი დე. Следующий. აივნებს დააკვირდი. Смотри-ка, вырядился. Что ты там прячешь, а? Говори, что? Ладно, хватит. Будем сканировать. რა ლამაზია. У меня 10 миллионов мужчин. კი, აი ზემოდან რომ ვუყურებდით, ეს ადგილია დე. აი ამ არის აი როგორ ქალაქი ქალაქია სიღნაღი დე. აი აქ გადამიღებთ აი აქ. აი აქ უყურებ ვირი არის ტასო და ძეთკაცი. სადმე გააჩერებს მამა და მერე ისა უქნეთ. დაგსვავთ ვირზეც. მოვედით მეგობრებო სიღნაღში. შადრევანის ჩართულია. ნიკუშ, პრივეტ! ესენი აქეთ მეორე მანქანაში ლიზა და დათუჩი. პრივეტ ნიკები. გამოეცალეთ აქეთ. ამოდით ზევით, ამოდით. წამოდით ვირთან სურათს გადაგიღებთ. ტასა! წამო. ნიკა, წამო სურათი გადაგიღო. შეიძლება? კი, აი სადღაც აი ზევით ვიყავით. ერთი არა. ნიკა, აი ის დიდი ტერასა იქ არის და ჩვენ სადღაც გოგო, არ გადავარდე, გოგო. ვაიმე რას ჩვები? ქორწინების სახლი ლილე სად ხარ? მოდი. აქეთ შადრევანი. გადაცი, გადაცი. დაგველოდე! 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 ეხლა უნდა ავიაროთ ულამაზესი ქუჩა, ოღონდ აღმართი. ო რატო შვება? ნელა, ჩამოდით. ყველა არა, მაგრამ ჯალიაშვილებიც ბევრნი არიან. აბა. ესე ახალ აი ეს საათი მომწონს ძალიან სიღნაღში. ის არის ბიძინა კვერნაძის სახელობის კონცერტი. გადი. ნახეთ აქ კონცერტი უნდა ჩატარდეს და ტასო გამოძვე რა. წადით. სკამები რო არ ნახდება? კონცერტი. მე ვუყუროთ? არა. ნახეთ როგორი მზადება მიმდინარეობს. ბავშვებო მოდით. სად არის დათუჩი? მე უთხარ ჯორჯი კაი არ მიჩინეს და კი ძალიან აი მე ისა დაიბუნდა. ბარი გამოვიდა. ბარი გამოვიდა. გადი, გადი. ბარი გამოვიდა. შენ უთხარ კაი მეთქი რა ქვია. დაგახება კი. არა შენ უთხარ კაი ამეთქი ხო. კაი ეს ძალიან კაი. საიდან იცოდე ქართული? ინგლისურად უთხარი. როგორ უთხარი აბა? მე ძალიან გავიგე ჯორჯი is good. კარგი ძალიან კარგი ამეთქი და კი ძალიან აი იქ არის პარკი მეგობრებო, მაგრამ ეხლა ნახეთ, იქ ორკესტრი დაუკრავს სიმფონიური. აი აგერ. და აგერ დაჯდებიან მაყურებლები. არა, არ შეგუშვებენ ახლა სულ. აქ ადრე სახლი იყო მეგობრებო და ეხლა ნანგრევებია. რატომ? რა ვიცი. ნელა, ჩამოდით. მოდი დე. აგა დასავარდნი. აუ ნახე რას აკეთებ. აი ეგ ბავშვი გადავარდე. გადმოდი. ლილე ფხურად გაიარე. ისიც გალავანი. გალავანი? არა, იქითაც არის, ეს სხვა გალავანია. ჩვენ მინდა წყნარის გალავანი. წინაღიც მოვიარეთ მეგობრებო, ნახეთ გალავანთან ვიყავით, ოღონდ იქ გალავანთან ვეღარ დავიღალეთ და ვეღარ, მაგრამ ძალიან კაი ამინდია, ძალიან არ ცხელა. და აი მაგარი მაგარი კარგი შთაბეჭდილებებით, დადებითი ემოციებით და აღფრთოვანებულები მივდივართ. მოწყვიტე. ნახეთ რა მაგარ ადგილას მოვედით. მომხვიდე, რა ვიცი, იზა. წამოდი და ადგილებში. რა ხდება? შნამი ეს ვაფშე ბუდი. წამო შენ. ნახეთ რა ლამაზია. ეხა ჩავდივართ რაღაც სამალავში. გაშვე, რას აკეთებ? რა არის? რა გიკვინა? არ ვიცი. რაღაცა გამომედე ფეხში ძალიან. აა, ნახეთ აქ რა. უი, თან ნახე რა მაღალი ჭერია. Сергей, Да. Ой, извините. Вот с этих дырок, короче, когда враг приближался, это было этажами, короче. Вот и со всех дырок стреляли. А которая совсем наверху, там горячее масло или там что-то такое было, короче. მაიზოდ ვართ. აბა მანახეთ აი. მანდ რა არის შიგნით? იმიტომ რომ უფრო დაცულია. გამოდის მე შევალ ნახე. მეც დამაინტერესა რა არის. ნახეთ როგორი პატარა კარია და მერე შედიხარ შიგნით. ნახე როგორი ადგილია. როგორ მომწონს ესეთი ციხესიმაგრეები. ნახეთ რა პატარა კარია. კარგად უნდა დავიხარო, რომ გამოვიდე. აი ნახეთ. ციხე-კოშკიც ვნახეთ. ძალიან მოგვეწონა, ლამაზი იყო. მოგეწონათ გოგოებო? ბოლოს მაინც შეჯიბრებები და.